ხელოვნური ინტელექტი ვერ ჩაგვანაცვლებს, მაგრამ ჩაგვანაცვლებენ ის ადამიანები, რომლებმაც ხელოვნური ინტელექტის გამოყენება სწორად იციან. მე ვარ აჩი, AI Essentials ლექტორი და კომპანია მაზაკის თანადამფუძნებელი. ამ კურსში გასწავლი, როგორ უნდა გამოიყენო ხელოვნური ინტელექტი როგორც პირად, ისე პროფესიულ ცხოვრებაში. დღეს AI-ის ცოდნა თანამედროვე ადამიანისთვის არა სასურველი, არამედ აუცილებელიც კია. წარმოიდგინე, 2 წუთში შეგიძლია დააგენერირო ნებისმიერი იდეა. გაანალიზო 500 გვერდიანი წიგნი, ჩაატარო კვლევა, დაწერო რეპორტი, შექმნა პრეზენტაცია, დააგენერირო ფოტო, შექმნა ვებგვერდი, მოიფიქრო ახალი პროდუქტის იდეა, დაწერო სტრატეგია. მოკლედ, ეს ჩამონათვალი უსასრულოდ შეიძლება გაგრძელდეს. და თუ აქვე იკითხავ როგორ, პასუხი მარტივია. უნდა გესმოდეს, როგორ ელაპარაკო AI-ს ისე, რომ აასწრაფო და უფრო ეფექტური გახადო შენი ყოველდღიური საქმიანობა. სწორედ ამას გასწავლით კურსზე. და თუ ხარ ადამიანი, ვისაც ჯერ არ ჰქონია შეხება, ან მინიმალური შეხება ჰქონია AI-სთან, ეს პროგრამა ზუსტად შენთვისაა.